მშვიდობისა ეთერშია მთავარი ცხრაზე პაატე იაკობაშვილთან და დიკო ჯეჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ესეთი ტიპის ასე ვთქვათ წენები უფრო ტოვებს ისეთან ხმას, რომ ეს არის გარკვეული პირადი ვენდეტა. უვიზო მიმოსვლის დაკარგვის საფრთხე. რა მკაფიო გაფრთხილება მიიღო ქართული ოცნების ხელისუფლებამ ევროკავშირისგან? მოუწოდებთ ევროპულ კომისიას დროულად შეაფასოს საქართველოს მიერ დაგეგმილი უცხოური აგენტის კანონის გავლენა საქართველოს მიერ ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმების უწყვეტ შესრულებაზე. სამოქალაქო ორგანიზაციები უკან დახევას არაპირებენ. არასამთავრობოების ახალი გადაწყვეტილება რუსულ კანონთან დაკავშირებით. რეალური საფრთხე უვიზო მიმოსვლისთვის ევროპელი დეპუტატების ციტყვიერი გაფრთხილება უკვე პოლიტიკურ რეკომენდაციად იქცა. საგანგებო რეზოლუციაში, რომელსაც დღეს უყარეს კენჭი, ნათქვამია, რომ საქართველოს მოქალაქეებმა შესაძლოა დაკარგონ უვიზო მიმოსვლა, თუ ხელისუფლება რუსულ კანონს მიიღებს. ეს არის კონკრეტული მუქარა, რომლის აღსრულება ევროკომისიას დაეკისრება. ევროპულ რეზოლუციაში, რომელიც ოცნების ხელისუფლების უკიდურესი შეშფოთების მიზეზი გახდა, ქართული პოლიტიკის ორი მთავარი აქტორიც მოხვდა. სტრასბურგში ბიძინა ივანიშვილის სანქცირება და მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ გათავისუფლება მოითხოვეს. საქართველოს ხელისუფლებას აფრთხილებენ, რომ რუსული კანონი მომავალ ურთიერთობებსაც ბლოკავს და შეუძლებელს ხდის წევრობაზე მოლაპარაკებების დაწყებას. ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა გაეცნო დღეს რეზოლუციას და პოლიტიკურ გამოხმაურებებს და ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. ბიძინა ივანიშვილის სანქცირება, ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმების დახედვა და მოლაპარაკებების გაყინვა, ასეთი მოცემულობის წინაშე შეიძლება დადგეს ჩვენი ქვეყანა, თუ სამივე მოსმენით იქნება დამტკიცებული რუსული კანონი? ზოგადად ჩვენი პარტნიორები ქართულ ოცნებას ისედაც აკრიტიკებენ, ბოლო პერიოდია მათი ღიად პრორუსული ნაბიჯების გამო, თუმცა დღევანდელ რეზოლუციას მართლაც შეიძლება დაერქვას უპრეცედენტოდ მკაცრი, ვინაიდან თუ აქამდე მაგალითად წინა ორ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე იყო მხოლოდ ჩანაწერი, ამ შემთხვევაში უკვე საფრთხე ემუქრება ისეთ სიკეთეებს, რომელიც საქართველოს მოსახლეობა საკუთარი ბრძოლის ფასად აქვს მოპოვებული. გულისხმობ მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციას და უვიზო მიმოსვლას ევროკავშირის ქვეყნებში და შესაბამისად რეალურად მართლაც უპრეცედენტოდ მწვავეა ეს რეზოლუცია, რომელსაც დღეს დაუჭირეს მხარი ევროპელმა დეპუტატებმა. მათ შორის საუბარი არის მოლაპარაკებების ჩაკეტვაზე, ანუ სანამ რუსული კანონი იქნება ქვეყანაში, ევროკავშირს ძალიან გაუჭირდება საქართველოსთან რაიმე პროგრესზე საუბარი მოლაპარაკებების გახსნაზე, და მეტიც, წინა დღეების განმავლობაში ძალიან აქტიურად საუბრობდნენ ევროპის პოლიტიკურ წრეებში, რომ შესაძლოა საფრთხე დაემუქროს მაგალითად კანდიდატის სტატუსაც, რომლის გამოც ხალხმა მართლაც იბრძოლა გასულ წელს და წლის ბოლოს ევროპულმა საბჭომ და ევროკომისიამ ქართულ ხალხს დაუფასა ეს ბრძოლა ევროპული ღირებულებებისთვის და ევროინტეგრაციისთვის, და ჩვენ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და ახლა რეალურად ერთის მხრივ სტატუსი ემუქრება საფრთხე და მეორე მხრივ გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებას. არა და ახლა არის ევროკავშირის კარიღია, აქ და ახლა მართლაც, ვინაიდან პოლიტიკურ დონეზე ყველა ევროპელ ლიდერს აქვს დეკლარირებულად გაცხადებული ის, რომ 2030 წლისთვის ევროკავშირი გაფართოვდება და ახლა ჩვენ გვაქვს მართლაც უპრეცედენტო შანსი, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრები, რას ვისმენთ ამ დროს ევროპარლამენტის რეზოლუციებში და როგორია ევროპელი პარტნიორების განწყობები, ამას უკვე ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. Vote on the resolution as a whole by roll call. Vote is open. Vote is closed. Adopted. ევროპარლამენტი ევროკომისიას მოუწოდებს რუსული კანონის მიღების შემთხვევაში საქართველოსთან უვიზო მიმოსვლის რეჟიმს გადახედოს. ევროკავშირთან ურთიერთობის 10 წლეულების განმავლობაში პირველად ივანიშვილის პარტიის რუსული მიზნების გამო შესაძლოა რისკის წინაშე დადგეს ის, რაც ქართველი ხალხის მონაპოვარია და ევროპაში უვიზო მიმოსვლას საფრთხე შეექმნას. ასევე ევროპარლამენტის რეზოლუციის მიხედვით საკანონმდებლო ინსტიტუტი აღმასრულებელს მოუწოდებს არ გახსნას მოლაპარაკებები საქართველოსთან მანამ სანამ რუსული კანონი გაუქმებული არ იქნება. მოუწოდებთ ევროპულ კომისიას დროულად შეაფასოს საქართველოს მიერ დაგეგმილი უცხოური აგენტების კანონის გავლენა საქართველოს მიერ ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმების უწყვეტ შესრულებაზე. კერძოდ, ფუნდამენტური უფლებების ნიშნულთან, ისევე როგორც ევროკავშირის ვიზა ლიბერალიზაციის პოლიტიკის გამწვრთ კომპონენტთან შესაბამისობა. ხაზს უსვამთ, რომ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები არ უნდა დაიწყოს, სანამ ეს კანონი საქართველოს სამართლებრივი წესრიგის ნაწილია. მოუწოდებთ კომისიას და წევრ სახელმწიფოებს შეაფასონ ამ კანონპროექტის გავლენა ევროკავშირის
როგორც დონორის როლზე საქართველოში და ნათლად მიეწოდონ ინფორმაცია საქართველოს მთავრობასა და პარლამენტს ამ შესაძლო ზემოქმედებისა და ზოგადად ევროკავშირის დაფინანსებაზე მისი შედეგების შესახებ. ევროპარლამენტმა კენჭი ცალ-ცალკე უყარა ყველა შესწორებას და ერთობლივ ტექსტს, საიდანაც გამოიკვეთა, რომ ევროპის საკანონმდებლო ორგანოში ყველაზე მეტი მომხრე ოლიგარქის დასანქცირებას ჰყავს. უკვე მესამედ დეპუტატები თანხმდებიან, რომ ქვეყნის გარუსების მცდელობის მთავარი შემოქმედი ბიძინა ივანიშვილია და ქართველი ხალხისთვის ისტორიული მისწრაფებების წართმევის გამო პასუხისმგებლობაც მას უნდა დაეკისროს. ასევე ევროპელი პარლამენტარები ითხოვენ მიხელ სააკაშვილს საზღვარგარეთ მკურნალობის საშუალება მიეცეს და ჰუმანიტარული ნიშნით გათავისუფლდეს. უგმობთ საქართველოს ერთადერთი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის პირად როლს მიმდინარე პოლიტიკურ კრიზისში, დასავლეთზე ორიენტირებული საგარეო კურსის შელახვის კიდევ ერთ მცდელობასა და ქვეყნის რუსეთისკენ მიბრუნების მცდელობაში. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საბჭოს და ევროკავშირის დემოკრატიულ პარტნიორებს, განიხილონ ივანიშვილისთვის პირადი სანქციების დაწესების საკითხი. საქართველოში პოლიტიკური პროცესის გაუარესებაში მისი როლისა და მისი ხალხის ინტერესების წინააღმდეგოდ მუშაობის გამო. უპრეცედენტოდ მკაცრი რეზოლუციის კენჭისყრის შედეგები პარტია ახალის დამფუძნებელმა უკვე თბილისში მოისმინა. ნიკა გვარამია ორი დღის განმავლობაში სტრასბურგში თავად იმყოფებოდა და კარგად იცნობს ევროპელი დეპუტატების განწყობებს. ფიქრობს, რომ ამ რეზოლუციით მხოლოდ ერთი დადასტურდა. საქართველოს მოჭრილი აქვს გზა ევროპისკენ, თუ ეს კანონი იქნება მიღებული და ვიდრე ოცნება იქნება ხელისუფლებაში. გვითხრეს სრულად გასაგებად. ეს კანონი და ევროკავშირი არის ერთმანეთთან შეუთავსებელი. ტყუილია, როდესაც ქართული ოცნებისგან ვისმენთ, რომ მნიშვნელობა არ აქვს, როდის გაიხსნება მოლაპარაკებების ეტაპი. ჩვენ 2020 წელს მაინც შევალთ ევროკავშირში, რა მნიშვნელობა აქვს, ხვალ მივიღებთ მეორე ეტაპზე გადასვლის საგზურს, ზეგ თუ მაზეგ, 2026 წელს თუ 2027 წელს. ეს არის ტყუილი. ფანჯარა გახსნილია ახლა. ამ რეზოლუციამ გასაგებად გვითხრა. ბიძინა ივანიშვილი იქნება დასანქცირებული. ქართველი ხალხის ღვაწლი არის გათვალისწინებული და პატივცემული, მაგრამ საქართველოს დღეს წარმოადგენს ხელისუფლება, რომელიც არ არის ევროპული, რომლის გზა არის რუსული და არა ევროპული. და ვიდრე საქართველოს ეს ხელისუფლება წარმოადგენს, საქართველოს შანსი არ აქვს დაუახლოვდეს ევროპას პირიქით. ევროპარლამენტის პოლიტიკური ჯგუფების განწყობებს ევროკავშირში გადამწყვეტი როლი აქვს. ეს ინსტიტუტი ევროპაში პოლიტიკურ გარემოს ქმნის და ველს უმზადებს ევროპულ საბჭოს კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღებად. შესაბამისად, ყოფილი დიპლომატები და ანალიტიკოსები განმარტავენ, რა საფრთხის წინაშე დადგება ქვეყანა რუსული კანონის მიღების შემთხვევაში. ევროპას მართავენ პოლიტიკური ძალები. შესაბამისად, უნდა გავითვალისწინოთ, რომ რახანაც ევროპარლამენტი იღებს რაღაც რეზოლუციას, ესე იგი ევროპულ პოლიტიკურ ძალებში არსებობს კონსენსუსი სუსი რაღაც კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად აისახება ათურ თუ გვიან ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ გატარებულ ღონისძიებებში. დავკარგავთ ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივას, რაც ნიშნავს დარჩენას პირისპირ რუსეთთან, რომელსაც უკვე სრულად ღიად აქვს განცხადებული ამბიცია, რომ აღადგინოს თავისი სამხედრო პოლიტიკური ეკონომიკური კონტროლი იმაზე, რასაც ის მიიჩნევს დაკარგულ ტერიტორიებად. ქართულ ოცნებას ევროპის საკანონმდებლო ორგანოდან ხისტი კრიტიკის მოსმენა პირველად არ უწევს, თუმცა დღევანდელი რეზოლუცია სხვებისგან იმით განსხვავდება, რომ ოცნების პოლიტიკის გამო შესაძლოა საფრთხე რიგით მოქალაქეებსაც დაემუქროთ. ეს ყველაფერი კი ხელისუფლებას არაინტერესებს და ცდილობენ ფასი დაუკარგონ იმას, რაც მთელი ევროპისთვის ავტორიტეტული და ყურადსაღებია. ევროპარლამენტმა მორიგის სამარცხვინო რეზოლუცია მიიღო. იმ დეპუტატებმა, რომლებმაც ხარი დაუჭირეს ამ მაკულატურას, კიდევ ერთხელ უმძიმესი შეურაცხყოფა მიაყენეს ევროპულ ინსტიტუციას და ევროპულ იდეას. ისე ამოწურავენ მანდატს და ესეთი ტიპის, ასე ვთქვათ, წკენები უფრო ტოვებს ისეთ ახბას, რომ ეს არის დაკოული პირადი ვენდეტა. ხელისუფლების პროპაგანდისტულ ნარატივს ოპოზიცია არგუმენტებს უპირისპირებს და ამბობენ, რომ ევროპული მომავალი აქ და ახლა არის დასაცავი. საუბარი იყო ვიზა ლიბერალიზაციის პრობლემებზე. მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ საფრთხე ემუქრება ამ მონოპოლარსაც, საფრთხე ემუქრება კანდიდატის სტატუსსაც, საფრთხე ემუქრება ევროკავშირში ჩვენი ქვეყნის გაწევრიანებას და უნდა გვესმოდეს, რომ ეს ნიშნავს საქართველოსთვის ეკონომიკურ სიდუხჭირეს. ქართული ოცნების სპიკერების ყველა უბადრუკი მცდელობა
რომ წარმოაჩინონ, რომ თითქოს ამ კანონის მიღების შემდგომ საქართველოს ევროკავშირის კარები იქნება ღია, არის უსინგისო ტყუილი, რუსული პროპაგანდის სტილში ცდელობა, რომ ადამიანებს თავისი პრორუსული ნაბიჯები მიასაღონ, როგორც ვითომდაც საქართველოს ინტერესებში გარდმული ნაბიჯი. ყველაზე დიდი არჩევანი რა ჩვენ წინ დგას და რაც აქ პირდაპირ დაგვიწერეს, არის ის, ან მიიღეთ ეს კანონი, რომელიც არ გჭირდებათ არაფერში, ან მოდით ჩვენთან და შეიძლება რომ მოლაპარაკებები გავხსნათ. თუმცა აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამ კანონის მიღმა ქართულ სისტემას არაფერი არ გაუკეთებია 9 პუნქტის შესასრულებლად. შესაბამისად, ამ კანონის იქითაც ჩვენი ხელისუფლება უბრალოდ უარს ამბობს ევროკავშირს. ევროპის პოლიტიკურ წრეებში უკვე განიხილება ისიც, რომ არა მარტო ბიძინა ივანიშვილი, არამედ ის დეპუტატებიც დასანქცირდნენ, ვინც რუსულ კანონს მხარს დაუჭერს და ქვეყნის გარუსებას ხელს მოაწერს. ევროკავშირი ქართველი ხალხის მისწრაფებებს მხარს უჭერს და ხელისუფლებას ბოლო გაფრთხილებას აძლევს, არ აღუდგეს წინ საზოგადოების ურყევნებას. ევროპული პოლიტიკის ცენტრი ახლა თბილისია. დასავლელი პოლიტიკოსები აღიარებენ, რომ ქართველი ხალხის ბრძოლა დასავლური ღირებულებებისთვის უპრეცედენტოა და განსაკუთრებულ მხარდაჭერას იმსახურებს. ქართული ოცნების ანტიდასავლური პოლიტიკა და რუსული კანონი ევროპულ დედაქალაქებში პოლიტიკოსების გაოგნებას იწვევს. ევროპარლამენტის გარდა სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტებში ერთმანეთის მიყოლებით კეთდება განცხადებები, რომლებიც დაუშვებლად მიიჩნევს საქართველოში კრემლის რეჟიმის ლიდერების, მედვედევის, ლავროვის და პესკოვის მოწონებულებას კანონების მიღებას. ევროპულ დედაქალაქებში სულ უფრო ხშირად საუბრობენ ინდივიდუალურ სანქციებზე ქართული ოცნების იმ წევრების მიმართ, რომლებიც ევროინტეგრაციას ბლოკავენ. უფრო კონკრეტულად, როგორია გზავნილები და გაფრთხილებები დასავლეთიდან, ამის შესახებ ნათია გოგსაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. დიახ, დღეს ევროპის დედაქალაქი არის არა მადრიდი, ბრიუსელი ან ბერლინი, არამედ ეს არის თბილისი, ამბობს გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაელ როთი, რომელთანაც ჩვენ ექსკლუზიური ინტერვიუ სულ ცოტა ხნის წინ ჩავწერეთ. გერმანიას თი აქტიური საქართველოს თემატიკის მიმართ არასოდეს ყოფილა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გერმანია, რომელიც ითვლებოდა ყველაზე მეტად სკეპტიკურად განწყობილ ქვეყნად ევროინტეგრაციის და ზოგადად ევროკავშირის გაფართოების თვალსაზრისით, ახლა გახდა ერთგვარი ფლაგმანი ამ პროცესში. დღე არ გავა, რომ გერმანიის ბუნდესტაგში, საქართველოს ელჩი, საქართველოს მისიის წარმომადგენელი არ დაიბარონ მიხაილ როთთანაც, მათ შორის საგარეო კომიტეტშიც იმყოფებოდა ლევანი ზორია, ასევე დღეს მას ჰქონდა იურიდიულ კომიტეტში შეხვედრა, სადაც უხსნიდნენ კიდევ ერთხელ ქართულ დიპლომატს, თუ რამდენად ძიმე შედეგი მოყვება რუსული კანონის მიღებას, იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს და თუ ეს ასე მოხდება, მაშინ უკვე ევროკავშირს აღარ ექნება საშუალება საქართველო გადავიდეს ახალ ეტაპზე, რომელიც გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნას გულისხმობს. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის თემას, გერმანელი პარლამენტარები პირდაპირ აცხადებენ, რომ ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს იდენტიფიცირება იმ ადამიანების, რომლებიც იღებენ რუსულ კანონს და რეალურად ხერგავენ საქართველოს ევროპულ გზას. სწორედ ამიტომ ივანიშვილსა და მის გუნდს, მის წარმომადგენლებს არ უნდა ქონდეთ ევროპაში თავისუფლად გადაადგილების საშუალება. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ქართველ ხალხს. ამ დღეებში ევროპის დედაქალაქი არის არა ბრიუსელი, არა პარიზი, არა მადრიდი, არამედ თბილისი. სადაც ათასობით ადამიანი ქუჩაშია გამოსული, რათა დაიცვას არა მხოლოდ საკუთარი, არამედ ჩვენი ერთობლივი ევროპული ფასეულობები. ეს კანონი, რომელსაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონი ეწოდება, შეუთავსებელია ევროპულ ღირებულებებთან და საქართველოს ევროპულ მისწრაფებებთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო იმსახურებს შანსს გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი არა მთავრობის გამო, არამედ იმ ახალგაზრდების გამო, რომლებიც იცავენ ევროპულ ფასეულობებს. და მე სრულად ვეთანხმები კანცლერ შოლცს, რომელმაც განაცხადა, რომ ეს კანონი საქართველოს არ სჭირდება. ჯერ გვიანი არ არის. გვიანდება, მაგრამ დრო კიდევ რჩება. მნიშვნელოვანია ყველამ გაიგოს, რომ ჩვენი მთავარი გამაერთიანებელი არის საერთო ღირებულებები. ეს კანონი კი შეუთავსებელია ჩვენს ღირებულებებთან. ეს მხოლოდ ჩემი ან ჩემი პარტიის მოსაზრება არ არის. ასე თვლის ევროპაში ყველა. სწორედ ამიტომ გააკრიტიკა ყველამ ეს კანონპროექტი და სწორედ ამიტომ ვითხოვთ ამ კანონპროექტის გაწევას. მე იმედი მაქვს, რომ თბილისში მიიღებენ ამ გზავნილს. გვიანდება, მაგრამ ჯერ კიდევ არის დრო.
really concerned. Მე მართლაც ძალიან შეშფოთებული ვარ, ისევე როგორც გერმანელების უმრავლესობა, იმის გამო, რომ თქვენი ამჟამინდელი ხელისუფლება ცდილობს დაბრკოლება შეუქმნას ქვეყანას ევროინტეგრაციის გზაზე. საქართველოს მართლაც ბევრს მიაღწია ბოლო 10 წლეულებში და კანდიდატის სტატუსის მინიჭება იყო საჩუქარი ქართველი ხალხისთვის. მაგრამ ეს კანონი თუ ის იქნება მიღებული, წარმოადგენს გზას რუსეთის გავლენის სფეროსკენ. ერთი ადამიანი არ უნდა იძლეოდეს დირექტივებს პოლიტიკური თუ ეკონომიკური მიმართულებით. ამიტომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ თქვენი საზოგადოების თავისუფლება. თუ თქვენი მთავრობა გააგრძელებს ამ კანონის მიღებას, ის მიყვება პუტინის სახელმძღვანელოს და ჩვენ ვხედავთ, რომ პესკოვი, ლავროვი და სხვები ყველაფერს აკეთებენ, რომ თქვენი საზოგადოება გაახლიჩონ. თქვენი ხალხი ძალიან პროევროპულია და ამიტომ რაც შეეხება სანქციებს, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ წერტილოვანი სანქციები, რათა არ დაზარალდეს ქართველი ხალხი. არამედ მიზანში იქნას ამოღებული ოლიგარქი და ყველა, ვინც მას მხარს უჭერს. პარტია ქართული ოცნება სინამდვილეში ანგრევს ქართველების ოცნებას და ეს ოცნებაა ევროკავშირში გაწევრიანება. საქართველოს ხელისუფლებამ გადაუხვია თავის საგარეო კურსს და გეზი აიღო დუგინისკენ, პუტინისკენ და პესკოვისკენ. ასე ეხმაურება უკრაინის რადას უმრავლესობის ლიდერი დავით არახამია იმ გადაწყვეტილებებს, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება ბოლო პერიოდში იღებს. რაც შეეხება ევროპარლამენტის რეზოლუციას, დავით არახამიაც აღნიშნავს იმას, რომ აი ასეთი მკაცრი განცხადებები და ზოგადად საქართველოს ევროკავშირს შორის აი ასეთი დაძაბული ურთიერთობები, ასეთი კონფრონტაციული ტონი არასოდეს ყოფილა და ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე უკავშირდება ოცნების პრორუსულ პოლიტიკას. ამიტომ ქართულმა ხალხმა და ახალგაზრდებმა, რომლებიც უკვე 10 დღეზე მეტია ქუჩაში არიან, კარგად უნდა იცოდნენ, რომ ვინ უშლის ხელს საქართველოს ამ გზაზე სიარულში. დავით არახამია იმეც გამოთქვამს, რომ ქართული პროტესტი, ქართული გაზაფხული შედეგს გამოიღებს და ოცნება იძულებული იქნება უკან დაიხიოს საკუთარი ხალხისა და საერთაშორისო პარტნიორების წინაშე. მე ვფიქრობ, რომ ამ კანონის დემონსტრაციით საქართველოს მთავრობა უკან შეტრიალდა და საპირისპირო მიმართულებით წავიდა, რადგან მათ სურთ, რომ ისინი მოსწონდეთ პუტინს, პესკოვს, მედვედევს, დუგინს და სხვა რუს პროპაგანდისტებს. მათ არ მოსწონთ, რასაც ამბობენ შოლცი, მაკრონი, ურსულა ვონ დერ ლაიენი. ამიტომ ჩემთვის ეს ნათელს ხდის, რომ საქართველოს მართველმა პარტიამ გადაწყვიტა, რომ უღალატოს საკუთარ ხალხს, იმიტომ რომ ქართველების 80% სურს ევროკავშირის ნაწილი იყოს. ჩვენ რეალისტები უნდა ვიყოთ. ქართულ ხალხს უფრო მეტად სჭირდება ევროკავშირი, ვიდრე ევროკავშირს სჭირდება საქართველო. ამიტომ თუ ყველა ევროპული ქვეყანა ამბობს, რომ ეს კანონი ცუდია, სიღრმეებში არ უნდა ჩახვიდე და ამ კანონზე არ უნდა ისაუბრო. შენ უარი უნდა თქვა ამ კანონზე. მე მსურს ტაში დავუკრა ყველა ქართულ ახალგაზრდას. მათ ნამდვილად ესმით, სად არის მათი მომავალი. ყველა მიცის, რა მოხდა ამ კანონის მიღებას რუსეთში. მათ მოკლეს ნავალნის ნაირი ხალხი და აპატიმრეს მოწინააღმდეგეები და ახლა ოპოზიციის უდიდესი ნაწილი ციხეშია რუსეთში. დანარჩენებმა კი უბრალოდ დატოვეს ქვეყანა. მე არ ვფიქრობ, რომ ეს ქართველი ხალხისთვის სწორი არჩევანია. ჩვენ ყოველთვის გვეკითხებიან, რატომ არის სააკაშვილი ამ დრომდე დაკავებული საქართველოში. ამ პირობებში, როდესაც ის არ არის ჩართული საქართველოს პოლიტიკურ მოვლენებში, ის არის უკრაინის მოქალაქე, რომელიც უნდა იყოს გათავისუფლებული ან გადაყვანილი სხვა ქვეყანაში რეაბილიტაციისთვის. რეზოლუციის ასეთი მკაცრი ტონიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ საქართველოს ყველა პარლამენტარი დასანქცირდება ევროკავშირისა და ამერიკის მიერ და ასევე დასანქცირდება მათი ოჯახის ყველა წევრი, იმიტომ რომ მართველი პარტიის წევრთა უმეტესობის შვილები სწავლობენ ევროპისა და ამერიკის უნივერსიტეტებში. მაგრამ რატომ რაც ისინი არ აძლევენ შანსს ხვების შვილებს, რომ წავიდნენ ევროპაში? დასანქცირდეს ბიძინა ივანიშვილი, ეს პირდაპირ ჩაიწერა ევროპარლამენტის რეზოლუციაში, მაგრამ ამ დოკუმენტში გაცილებით უფრო მძიმე ჩანაწერია, რომელიც ეხება ვიზა ლიბერალიზაციას, ქართველი ხალხის ყველაზე დიდ მონაპოვარს, ევროპაში უვიზო გადაადგილებას და თუ კი ქართული ოცნება საკუთარ განზრახვაზე უარს არიტყვის და რუსულ კანონს მიიღებს, მაშინ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს შეიძლება შეექმნას ეს პრობლემა. და აქედან გამომდინარე, ქართულმა საზოგადოებამ ძალიან კარგად უნდა გააცნობიეროს, რა ტიპის ხელისუფლება ყავს ახლა მას სათავეში. ამ საკითხზე განხილვა აქტიურად მიმდინარეობდა ევროპარლამენტში, ვიდრე საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებდნენ ევროპელი პოლიტიკოსები. ყველა პოლიტიკურ ჯგუფს ჰქონდა მოსაზრება, რომ სხვა შემთხვევაში შეუძლებელია გააგებინონ ბიძინა ივანიშვილს, რა ტიპის საფრთხის წინაშე დგება ქვეყანა. ამ მოლაპარაკებებს ესწრებოდა და მასში აქტიურად მონაწილეობდა ნიკა გვარამია, ახალის დამფუძნებელი, რომელიც მიწვეული იყო ევროპარლამენტში და ერთობლივ ბრიფინგშიც მონაწილეობდა, რაც განიხილებოდა ჩვენი ევროპული პერსპექტივა.
მიღება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის მთავარი ბარიერი და საფრთხე რომელიც ამ გზაზე საქართველოს ბიძინა ივანიშვილმა და მისმა გუნდმა შეუქმნა ვიზა ლიბერალიზაცია კი რომელიც თითოეული ჩვენგანისთვის განსაკუთრებული სიკეთეა შესაძლოა ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების პოლიტიკის გამო ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს პირველად შესაძლოა გადაიხედოს უვიზო მიმოსვლის საკითხი. რაც შესაძლოა დამთავრდეს იმით, რომ საქართველო შესაძლებლობას დაკარგავს და ყველა ქართველი, თითოეული ქართველი დაკარგავს შესაძლებლობას უვიზოდ გაემგზავროს ევროპის, ევროკავშირის ქვეყნებში, შენგენის ქვეყნებში და ასევე კიდევ უფრო უარესი. ყველა ქართველი, ვინც იმყოფება ამჟამად ევროკავშირის ტერიტორიაზე, იქნება დეპორტირებული ევროკავშირის ტერიტორიიდან, როგორც კი სავიზო რეჟიმი შეიცვლება. ეს არის სრული კატასტროფა ჩვენი ქვეყნისთვის, ეს არის მისი იზოლაცია და ერთადერთი მიმართულება, სადაც ჩვენ შეუფერხებლად შევძლებთ ვიმოგზაუროთ, არის რუსეთი. მაგრამ ეს მიმართულება ამ ქვეყანაში არ ჭირდება არცერთ საქართველოს მოქალაქეს ქართული ოცნების და მისი მომხრეების გარდა. დიახ, უპრეცედენტო კრიტიკა და უპრეცედენტო სიმწოვის განცხადებები გვესმის ბოლო პერიოდში ჩვენ ევროკავშირის ნებისმიერი სახელმწიფოსგან. ერთადერთი გამონაკლისია უნგრეთი, რომელსაც ევროკავშირი თავად აკრიტიკებს, თავად უწესებს სანქციებს, მათ შორის ეს შეეხება ევროპულ ფონდებს. სწორედ აი ამ უნგრეთში ჩავიდა საქართველოს ახალი პრემიერი ირაკლი კობახიძე და აპირებს ის, რომ შეხვდეს უნგრეთის ლიდერს და ამ შეხვედრას მარტივად არ ჩაუვლია ირაკლი კობახიძე. ის მაშინ როდესაც ის ხვდებოდა უნგრეთის პრემიერს, ამ დროს გამართა აქცია ქუჩაში საქართველოს მოქალაქეები, ქართველები ძალიან ხმამაღლად და ღიად აცხადებდნენ ბუდაპეშტში, რომ ამ შემთხვევაში კარგად უნდა იცოდეს ირაკლი კობახიძემ ფასი საკუთარი გადაწყვეტილებების, რომ ამ ტიპის კოლაბორაცია და ამ ტიპის კონსულტაციები, ამ ტიპის ფორუმებში მონაწილეობა საქართველოს ინტერესებს ანგრევს და რაც ყველაზე მთავარია ამ თემაზე გამოხმაურებები ჩვენ გვესმის არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ჩვენი მოკავშირეების მხრიდანაც ეს არჩევანი პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ საქართველო სამწუხაროდ პუტინის გზაზე დგას. ნათია გმადლობთ, ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული სამოქალაქო საზოგადოება, რომლის განეიტრალებასაც ემსახურება ქართული ოცნების მიერ პირველი მოსმენით მიღებული რუსული კანონი, ივანიშვილის ხელისუფლების კონკრეტული სამოქმედო გეგმით პასუხობს. რეპრესიული კანონის გაწვევამდე არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებასთან თანამშრომლობას წყვეტენ. ასევე მესამე სექტორი უარს ამბობს ღირსების შემნახავ რეესტრში დარეგისტრირებაზე. 28 აპრილს კი რუსული კანონის წინააღმდეგ რესპუბლიკის მოედანზე საპროტესტო აქცია გამართება. არასამთავრობო სექტორი მხარდაჭერას უცხადებს და ელოდება აქციაზე იმ საჯარო მოხელეებსაც, ვისაც ივანიშვილის გუნდი იძულების წესით კრიბავს რუსულ მარშზე. ჩვენ ჟურნალისტი ნინო სამპურაშვილი განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში. ნინო, როგორი იქნება სამოქალაქო საზოგადოების მომდევნო ნაბიჯები? დიახ, საქართველოს ხელისუფლება გადის კონსტიტუციური ჩარჩოებიდან და საქართველოს ხელისუფლება პირდაპირ ცვლის ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსს. სწორედ ამიტომაც ქართულმა ხალხმა თავისი პასუხი ამ ყოლაფერზე უნდა გასცეს ქართულ ოცნებას. დღეს სამოქალაქო საზოგადოებამ გააკეთა ერთობლივი განცხადება, სადაც პირდაპირ თქვეს ის, რომ პუტინის წესებით და პუტინის კანონებით საქართველო არ იცხოვრობს, ქართველი ხალხის არჩევანი რუსული კანონი არ არის, ამიტომ ყველას არასამთავრობო ორგანიზაციები ეპატიჟებიან 28 აპრილს, ეს არის კვირა დღე, 19 საათზე, საღამოს 7 საათზე რესპუბლიკის მოედანზე აქციაზე, იმისათვის რომ ქართულ ოცნებას კიდევ ერთხელ გააგონონ თავისი ხმა, ქართველი ხალხის ხმა, რომ არა რუსულ კანონს კი ევროპას და რომ ქართველი ხალხის არჩევანი არის ევროპა. არასამთავრობო ორგანიზაციები დღეს საგანგებო განცხადება გაავრცელეს, აი ამ განცხადებას ვინც უერთდებიან უკვე არის 126 არასამთავრობო ორგანიზაცია და მათი მხრიდან განაცხადის გაკეთებულია იმასთან დაკავშირებით, რომ იმ პირობებში, როდესაც ქართული ოცნება კონსტიტუციური ჩარჩოებიდან არის გასული, ისინი ხელისუფლებასთან ვერცერთ შემთხვევაში ვერ ითანამშრომლებენ და ასევე იმ რეესტრშიც, რომელსაც ქართული ოცნება აპირებს, რომ ახლა დაადგინოს და დაუწესოს არასამთავრობო ორგანიზაციებს, ისინი არცერთ შემთხვევაში არ დარეგისტრირდებიან. ჩვენ ამ განცხადების ხელმომწერი ორგანიზაციები ვაჩერებთ ხელისუფლებასთან თანამშრომლობას, სანამ ხელისუფლება რუსულ კანონს არ გაიხმობს უპირობოდ.
ვაცხადებთ, რომ არასოდეს არავითარი ფორმით არ დავრეგისტრირდებით ღირსების შემლახავ რეესტრში. მოუწოდებთ ყველას საქართველოს მოქალაქეს 28 აპრილს კვირას საღამო 7 საათზე 19 საათზე შევიკრიბოთ რესპუბლიკის მოედანზე რუსული კანონის წინააღმდეგ. ასევე მოუწოდეთ შეკრებისკენ ყველას თუ კი ჩაინიშნება მეორე პლენარული განხილვა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ასევე გავამხნევოთ ჩვენი მოქალაქეები, ხომ? ძალიან ბევრი საჯარო მოხელე არის, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობდა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე და დღეს ფაქტიურად ძალიან ბევრი ეს ადამიანი არის დიდი ზეწოლის ქვეშ. მათ არ უნდათ, რომ ჩამოვიდნენ მთავრობის რუსულ მარშზე, მათ არ უნდათ, რომ ამაში მონაწილეობა მიიღოთ, მათ არ უნდათ, რომ წინააღმდეგობა გაუწიონ იმას, რომ ქვეყანა მიდის ევროპის მიმართულებით და მათ აძალებენ, რომ ეს გააკეთონ. ამიტომ ესეც არის მნიშვნელოვანი, რომ ავღნიშნოთ, ჩვენ ეს ადამიანები უნდა გავამხნევოთ. ეს აფერხებს ქვეყნის კონსტიტუციით გარანტირებულ საგარეო პოლიტიკურ კურსს, იმიტომ რომ ჩვენ ევროკავშირი პირდაპირ გვეუბნება, რომ ამ კანონით ჩვენ ვერ შევალთ ევროკავშირში. ამიტომ ჩვენ გვინდა მაქსიმალურად გავაგებინოთ ადამიანებს, მათ შორის საჯარო მოხელეებს და სხვადასხვა უწყებაში დასაქმებულ ადამიანებს, რომ რისთვისაც ისინი ამდენი ხნის განმავლობაში იბრძოდნენ და შრომობდნენ. და ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი საჯარო მოხელე ამისთვის მუშაობდა წლების განმავლობაში, რომ ქვეყანა ევროინტეგრაციის მიმართულებით წასულიყო. მაქსიმალურად უნდა იცოდეთ, რომ ასეთი კანონის მიღება მიმართულია მოკლედ აი ამ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის წინააღმდეგ. ის რაც ხდება საქართველოში დღეისთვის, ეს არის სრული პასუხისმგებლობა ქართული ოცნების, რომელმაც კიდევ ერთხელ დაინიცირა რუსული კანონი და ამით საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შესაძლებლობას. ამით ყველა ადამიან საქართველოს თითოეულ მოქალაქეს კეს აყენებს ძალიან დიდი რისკის ქვეშ. ჩვენ ის ორგანიზაციები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობთ ამ ადამიანებისთვის, ხალხისთვის, არავითარ შემთხვევაში არ დაურეგისტრირდებით რაიმე ისეთ რეესტრში, რომელიც ჩვენ დაგვარქმევს იმ სახელს, რაც უნდათ რომ მათ დაგვარქვან. და დღეს კიდევ ერთი მთავარი გზავნილი, რომელიც ჰქონდათ არასამთავრობო ორგანიზაციებს მათი განცხადებისას, იყო საჯარო მოხელეებისთვის მიმართვა, რადგანაც არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ როგორც სამოქალაქო სექტორი, ასევე საჯარო მოხელეების დიდი ნაწილი წლების განმავლობაში სწორედ მუშაობდა იმისათვის, რომ ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია მომხდარიყო, რომ საჯარო მოხელეების დიდმა ნაწილმა ძალიან კარგად იცის, თუ რას ნიშნავს ქვეყნისთვის ევროპა, ევროპული ღირებულებები და ახლა აძალებს ქართული ოცნება მათ, რომ ისინი გავიდნენ აი ამ რუსულ მარშზე და ვითომ გააპროტესტონ ის ყველაფერი, რაც ხდება რუსულ კანონთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ დღეს არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ მათი მხარდაჭერა ასეთ საჯარო მოხელეებს, ვინც ევროპული მომავლისთვის იბრძოდა და ბევრი აქვს გაკეთებული, აუცილებლად უნდა გამოუცხადონ და ამ ყველაფერს ღიადაც აქციის დროს გააკეთებენ. აქცია, როგორც გითხარით, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან დაორგანიზებული იქნება და ჩატარდება კვირა 28 აპრილს საღამოს 7 საათზე. დიდი მადლობა, ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ახალგაზრდული პროტესტი გრძელდება. აქტივისტების ნაწილი ამ წუთებში პარლამენტის შენობასთან არის შეკრებილი. მათ ლაზარე გრიგორიადისი და მისი მეგობრები შეუერთნენ, რომლებიც რუსთაველის გამზირზე მთავარი არხიდან მსვლელობით მივიდნენ. საპროტესტო აქციის მთავარი გზავნილი კვლავ რუსული კანონის უკან გაწევა. ახალგაზრდები სავარაუდოდ დღესაც მსვლელობას გამართავენ. ქეთა ციცქიშვილი გვიერთდება ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან პირდაპირ ეთერში. როგორც უკვე გითხარით, ახალგაზრდები არიან შეკრებილი, მათთან ერთად იმყოფება ქეთა ციცქიშვილი. ქეთა, რა ხდება აქციაზე და როგორია ახალგაზრდების გეგმა დღეს? დიახ, ამ წუთებშიც აქ ჩვენ რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ ვართ. ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, როგორც გასულ დღეებში, დღესაც შეიკრიბნენ პარლამენტის წინ. კიდევ უერთდებიან აქ ადამიანები. ჩვენ, როგორც ნახეთ წინა დღეებში, გვიან მოდიან ეს ადამიანები აქ და ახლაც, ასე რომ ვთქვათ, რუსთაველის გამზირზე საავტომობილო მოძრაობა გადაკეტილი არ არის და ჯერჯერობით ესე კონკრეტული გეგმაც, რა თქმა უნდა, სტუდენტებს არ აქვთ. როგორც ყოველთვის ჩვენ ვიცით, რომ აქვე ადგილზე თათბირობენ და შემდეგ იღებენ გადაწყვეტილებას. ჯერჯერობით
შეხედვით ჩვენ თარუსით იქნება თუ არა რაიმე მიმართულებით მსვლელობა ალბათ უახლოეს წუთებში გვეცოდინება მას შემდეგ რაც ყველა შეგროვდება პარლამენტის წინ და ვნახავთ გადაიკეტება თუ არა დღეს მაგალითად საავტომობილო გზა რაც შეეხება ამ ადამიანების განწყობას რა თქმა უნდა სტუდენტები რომლებიც უკვე მერამდენე დღეა არიან ქუჩაში და ყოველ საღამოს აპროტესტებენ ხელისუფლების ქმედებებს დღესაც რა თქმა უნდა ამბობენ რომ მნიშვნელოვანია გარეთყოფნა მოუწოდებენ ყველას როგორც მათ თანატოლებს ასევე უფროს თაობის წარმომადგენლებს რომ აუცილებელია რომ ყველამ ყოველდღიურად გააპროტესტოს ის რუსული კანონი რომლის უკან გაწევასაც ქართული ოცნების ხელისუფლება არაპირებს ახალგაზრდებთან ერთად რა თქმა უნდა უფროსთაობის წარმომადგენლებიც იმყოფებიან რუსთაველზე, მათ შორის ის ადამიანები, რომლებსაც საზოგადოება კარგად იცნობს და უყვარს ისინი, მომღერლები, მსახიობები თუ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ისინი ზუსტად ამას ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ყველა ერთად იდგეს და ამ დღეებმა დაანახა ყველას ის, რომ ძალა ნამდვილად ერთობაშია და შესაბამისად ის მუხტი, რომელიც არის და ის ასე ვთქვათ, ყოველდღიურობა, რომელიც ყოველ საღამოს არის ხოლმე პარლამენტის წინ, მნიშვნელოვანია და სწორედ ამით შეშინდება ქართული ოცნება ამ ხალხის ერთიანობით ეს ადამიანები უკან დახევას არაპირებენ და ამბობენ რომ ქართულ ოცნებას მოუწევს რუსული კანონის უკან გაწევა აი სწორედ იმ ყველაფრის ფონზე რასაც ყოველდღე ვხედავთ ჩვენ თბილისის ქუჩებში ნაბიჯი რაც განვითარებისთვის გჭირდება ყველგან დაგხვდება ეს პრობლემა შეგუშლის ხელს ვერავინ ვერ დაგვიცავს იმისგან რა რაც კი უსამართლობას მოყვება. ამიტომ რომ ანგრევს ყველანაირ ფასეულობას ეს კანონი. იმდენად შეფარულად თუ როგორ თქვა ყოველი ნაბიჯი არის მცდარი და არ არის კეთილდღეობისთვისკენ მიმართული რომ ყოველდღიურად კი არა ყველა კარი უნდა იღებოდეს და ყველა უნდა მოდიოდეს აქ ან იქ სადაც შეიძლება ამ კანონის გაპროტესტება. ყველა ხო შევთანხმდით დრო შეიცვალა, თაობა შეიცვალა. აბსოლუტურად სხვანაირი დრო არის. შესაბამისად ის რომ ადრე გვახსოვს რომ სუი ყმოლოდინო ვიღას დაიღლებოდა რა. ხო და ჩემი აქ გამოსვლით ვადასტურებ რომ მე ამ ახალგაზრდა თაობასთან ერთად ვარ. მაგრად მიყვარს ყოველ საღამოს ვიცმევ გამოდივარ გონია რომ ყველა ახლობელია ყველა ერთაზრზეა და ამ ერთობის შეგრძნება ძალიან დიდი ხანია სულ მაკლდა ხოლმე რა და აქ ძალიან იგრძნობა ეგ მე მგონია რომ ეს მუხტი არაზოს აღარ გაჩერდება ანუ არაზოს და ძალიან წუხვა რომ აი ამ ხელისუფლებასაც მოუწევს მუდმივ პროტესტის ფონზე არსებობა და რაღაც დროს ყველა ხელისუფლება რომელსაც მუდმივად საზოგადოებისგან წნეხი აქვს ის ხელისუფლება მერე მიდის დღეს და ეს ერთი კვირა არიან ახალგაზრდები რომელსაც ჭირდება ჩვენი თავის ხარჯის დაჭერა ამ ახალგაზრდების გვერდზე მათი მშობლების ნახეს ბიზაშვილები მამიდაშვილები მეგობრები ყველა უნდა იყოს იმიტომ რომ დღესდღეობით ეს ახალგაზრდები ცდილობენ რომ შეინარჩუნონ ჩვენი ქვეყანა რომ იყოს ნათელი მომავალი საქართველოსთვის ევროპასთან და განვითარებულ მსოფლიოსთან ერთად რისაც ამდენად სამწუხაროდ ჩვენ თავრობას ძალიან დიდი ნაბიჯებით მოგვაქვს მოვისმინეთ ევროპარლამენტში განვითარებული მოვლენები გავიგეთ რომ ამ კანონმა შეიძლება ჩვენს ვიზა ლიბერალიზაციას პრობლემები შეუქმნას ასევე მოვისმინეთ რომ ისინი აპირებენ ზნეევანიშვილის სანქცირებას და რა თქმა უნდა უნდა დათმონ ეს პოზიციები რადგან ხო პირველ რიგში ხალხის ინტერესი არის ის რომ ჩვენ თავისუფლად შეგვეძლოს ევროპაში გადაადგილება და განსაკუთრებით იმ ადამიანებს რომლებიც სამწუხაროდ ემიგრაციაში არიან ისევე ამათი საშინელი პოლიტიკის გამო არ შეგვნათ პრობლემა იქ ყოფნის ვიდგებით აქ კიდევ ერთი მიზეზი დაგვემატა აქ დგომის რადგან ხო პირდაპირ ხედავთ რომ ეს ყველაფერი ჩვენ ევროპულ მომავალს დიდ პრობლემას უქმნის როგორც ჩვენ თქვით ყოველ დღე ეს პროტესტი იქნება უწყვეტად გაგრძელებული სანამ 83 რუსი ამთავრებენ რუსულ კანონს უკან არ გაიტანენ. რა შეეხება მნიშვნელობას იმისას, რომ როგორი მნიშვნელოვანია, რომ ხალხი აქ იყოს ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი არის, იმიტომ რომ აქ წდება ახლა საქართველოს ბედი და მათ შორის მოუწოდეთ მშობლებს, რომლებიც ტელეეკრანებთან არიან და ტელეეკრანებთან ეძებენ თავიანთ შვილებს და ნერვიულობენ სად არიან მათი შვილები და თუ შვიდად არიან. შემოუერთდნენ მათ შვილებს და თავიანთ შვილებთან ერთად და შვილიშვილებთან ერთად იყვნენ ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მხოლოდ ახალგაზრდების არა, ეს ქვეყანა არის ყველაზე დიდებისაც, პატარებისაც, ბებოებისაც, ბაბუებისაც ყველას გადასარჩენია ეს ქვეყანა და ამ ქვეყნის დამოუკიდებლობა.
თქვენ მოისმინეთ როგორც სტუდენტ, როგორ მოუწოდებენ სტუდენტები ყოველას თანატოლებსაც თუ უპროსტაობის ადამიანებსაც რომ შემოუერთნენ იმ პროტესტს, რომელიც ყოველ საღამოს არის რუსთაველზე და დღესაც რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცით ჯერ ზუსტად იქნება თუ არა რაიმე მსვლელობა, რაიმე მიმართულებით, სულ ცოტა ხანში გვეცოდინება ეს. ჯერჯერობით მე აქ რასაც ხედავ, კიდევ მოდიან ადამიანები და მაშინ როდესაც ასე თქვა ის რაოდენობა იქნება რომ გადაიკეტოს რუსთაველი და დაიწყოს მსვლელობა, ეს აუცილებლად იქნება, თუმცა უნდა ვთქვა რომ გასული დღეების განმავლობაში ჩვენ ნახეთ უწყვეტი პროტესტი, ასე რომ ვთქვა ყოველ საღამოს და გაგრძელდება ეს პროტესტი მომდევნო დღეებშიც. ნახოთ დღეს როგორ განვითარდება მოვლენები, ჩვენ რა თქმა უნდა ვრჩებით აქ რუსთაველის გამზირზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად რა თქმა უნდა ინფორმაციას მოგაწვდით. კეთა გმადლობთ ნამდვილად მოვლენთა განვითარების შესაბამისად ჩვენ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. კეთა ციცქიშვილი საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან. და მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ თქვენ წინ გელით ღამის მთავარი დიამამისეიშვილთან ერთად რა თემებზე გამიმართება დღეს ჯელობა და ვინ არიან მისი სტუმრები დეა თავადგუტყვის ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. საღამოშვიდობის საპატა დიკო დღეს ცხადია ტრადიციულად ვისაუბრებთ რუსულ კანონზე და იმ საფრთხეებზე რომელსაც მოიტანს რუსული კანონის დაკანონება ჩვენს ქვეყანაში ვისაუბრებთ ასევე რუსულ მარშზე რომელსაც 29 აპრილს გეგმავს საქართველოს ხელისუფლება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ რასაკვირველია როგორ განვითარდება პროცესები ახალგაზრდების აქციაზე გადაიკეტება რუსთაველი და შემდგომ იქნება მსვლელობა ჩვენ ღამის მთავარის მაყურებელს უჩვენებთ პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთხელ მთავარი არხის მაყურებელი გაიგებს ახალგაზრდების სტუდენტების და სკოლის მოსწავლეების ხმას ბუნებრივია რუსული კანონის გარშემო იტრიალებს დღეს მთავარი თემატიკა ჩვენ სტუმრებთან ერთად და ნამდვილად ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს დღეს ღამის თავში ჩვენ მოუსმენთ ლევან ლაუდაძეს რომელიც არის ლაუდ სპიკერსის ვოკალისტი ლაშა უჩავა რომელიც არის ექიმი ენდოკრინოლოგი ასევე პიტო სეთური დიზაინერი რომელიც რამდენიმე საათია დაბრუნდა ამერიკიდან ნინო ქათამაძე მუსიკოსი იქნება ჩვენი სტუმარი მარინა კანი ფოტოგრაფი თათ ალექსიძე ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის ლექტორი, ასევე გიორგი თავართელაძე რეჟისორი, ეკადემიტრაძე მსახიობი, ილო ბეროშვილი, მსახიობი და ტელეწამყვანი და ბექა ყორშია, ჟურნალისტი და ტელეწამყვანი. მათ მოუსმენთ შემდგომ შემოგთავაზებთ ჩართვებს ნინო ზაუტაშვილი, ჟურნალისტი იქნება ჩვენი სტუმარი ჩართვი და მეგი კობალაძე, ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობი. მოკლედ დღეს არიან ბევრი სფეროს წარმომადგენელს მოუსმენთ და სხვათა შორის იმ ადამიანებს, რომლებიც ყოველ დღე დგანან საპროტესტო აქციებზე არამხოლოდ საქართველოში, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს მიღმაც და ამბობენ არა რუსულ კანონს, თუმცა ისინი პირველად იტყვიან ტელეეთერში საკუთარ სათქმელს და ამითაც დღეს ღამის თავი იქნება გამორჩეული. რასაკვირველია ვისაუბრებთ ყველაფერზე რაც ხდება ქვეყანაში, მოკლედ არა რუსულ კანონს და არასოდეს რუსეთში. ღამის თავს გავხსნით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. გმადლობთ დეა მაშასე და ელოდეთ ღამის თავს დეა მამისეიშვილთან ერთად. დაკლავ ევროპის პარლამენტის უპრეცედენტო ხისტი რეზოლუცია საქართველოს შესახებ რეზოლუცია 5-ვე ჩასწორებით მიიღეს. ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებასთან ერთად საბოლოო დოკუმენტში დაყენებულია პატიმრობიდან მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების საკითხი. ამ ჩანაწერს მხარი 430 დეპუტატმა დაუჭირა. რეზოლუციაში ევროპელი დეპუტატები მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი ჰუმანიტარული საფუძვლით და მისცეს საზღვარგარეთ მკურნალობის შესაძლებლობა. We have just voted. ჩვენ ხმამივეცით ძალიან მნიშვნელოვან რეზოლუციას საქართველოსში მიმდინარე მოვლენების შესახებ. კერძოდ კი პარლამენტში ხელახლა დაინიცირებული კანონპროექტის თაობაზე, რომელიც პირველი მოსმენით უკვე მიიღეს. ამ რეზოლუციაში შევიდა ჩემს მიერ შედგენილი ორი ცვლილება. ერთი ეხება საქართველოს მესამე პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს, რომელიც საკმაოდ საეჭვო გარემოებების გამო იმყოფება ციხეში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეშფოთების საგანია. მეორე ცვლილება ეხება საქართველოს ერთადერთ ოლიგარქ ბიძინას ნა ივანიშვილს, რომელსაც ეკისრება პასუხისმგებლობა მიმდინარე მოვლენებზე და რომელიც ჩვენი რეკომენდაციით უნდა დასანქცირდეს. მე მოხარული ვარ, რომ ეს რეზოლუცია მიღებულია, რადგან საქართველოსში უნდა იქნას დაცული სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც არის იზღირებულება, რომელსაც ევროკავშირი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. სამოქალაქო საზოგადოება იცავს მოქალაქეებს და ანიჭებს მათ ძალას. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს კანონი არ იქნას მიღებული. ჩვენ ასევე გვიხარია, რომ ევროპარლამენტმა მხარი დაუჭირა ჩვენ შესწორებებს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებისა და ბიძინა ივანიშვილის დასანქცირების შესახებ, რომელიც ხელს უშლის საქართველოს ევროინტეგრაციას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ქართველი ხალხის მხარდაჭერა. ჩვენ მხარს ვუჭერთ ქართველების მისწრაფებებს. ჩვენ ვიცით, რომ ისინი იბრძვიან დემოკრატიისთვის და გვახსოვს მშვიდობიანი რევოლუცია. ჩვენ გვინდა ვიხილოთ მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლებული და ჯანმრთელი. სოფლიოს ისჭირდება
ჩვენ მეტი ადამიანი გვჭირდება ისეთი, რომელიც ტირანების წინააღმდეგ უკანარიხებს. გარდა ამისა, არ შეიძლება რომ ქვეყანას, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებისკენ მიილტვის, ყოფილი პრეზიდენტი ყავდეს ციხეში. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბედიერი ვარ ამ ფაქტით, იმიტომ არ არის ესე იული ამ ცელსიაში მოხვედრა. საერთოდ ძალიან დავალებული ვარ მეპირადად აი ამ დაწესებულებისგან, იმიტომ რომ რამდენი რეზოლუცია იყო უკვე მიღებული, აი პერსონალურად ჩემ შვილთან დაკავშირებით მის თავისუფლებაზე. ქვეყანას სახელმწიფოს უჭერენ პირველ რიგში მხარს, მაგრამ მხარს უჭერენ აი ჩემ შვილს და ეს ფაქტი მე ძალიან მახარებს, რა თქმა უნდა. შანტაჟით და უფასო საკვების დაპირებით ქართული ოცნება განაგრძობს საჯარო მოხელეების მობილიზებას. ორშაბათს თბილისში დაგეგმილ აქციაზე ჩამოსასვლელად რეგიონებში უკვე ემზადებიან და მთავარი არხის კიდევ ერთი ექსპერიმენტი მარტივად გვაჩვენებს, თუ როგორ ხდება აქციის მონაწილეების იძულება. კასპის მუნიციპალიტეტში ყველა სკოლამ და საბავშვო ბაღმა მიიღო დავალება. პედაგოგების უმეტესობა ვალდებულია დედაქალაქში ჩამოსასვლელად გაემზადოს. ახალგაზრდების მოსაზიდად კი ქართული ოცნება კონცერტის ორგანიზებას იწყებს. ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი ბახტაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად გვეტყვის, თუ რა გეგმა აქვს ქართულ ოცნებას. ქართული ოცნების ოფისიდან დავალებები არის უკვე გაცემული. მართველი პარტიის საჯარო სამსახურში დასაქმებულმა პირებმა, როგორც ჩანს, უკვე დაიწყეს მოქალაქეების მობილიზება იმისათვის, რომ 29 აპრილს ქვეყნის მთავარ გამზირზე საჯარო მოხელეებმა მხარი დაუჭირონ ხელისუფლების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონპროექტს. პრინციპში ნათელია, რომ ხელისუფლება მხოლოდ საჯარო მოხელეებზე ფსონს ვერდებს, რადგან მიმოწერები, რომლებიც ვრცელდება და რომლებზეც ღიად საუბრობენ სხვადასხვა უწყებაში დასაქმებული პირები, ამბობენ, რომ მართულმა პარტიამ სტუდენტების მობილიზებაც დაიწყო, რადგან როგორც ჩანს, ხელისუფლებას არა აქვს იმედი, რომ საჯარო მოხელეები შეაგროვებენ იმდენ ადამიანს, რაზეც ისინი ოცნებობენ. დღევანდელმა ჩვენს მიერ ჩატარებულმა ექსპერიმენტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საჯარო მოხელეებმა უკვე დაიწყეს მობილიზება, ისინი მზად არიან 29 აპრილს ქვეყნის მთავარ გამზირზე რუსულ კანონს ხარი დაუჭირონ უფასო ტრანსპორტის, საკვებისა და წყლის სანაცვლოდ. ჩემი დედაბუდიანაც ყველანი მანდა ვარჩა აბსოლუტურად ჩემი დები, დიშვილები. რუსული კანონის მხარდამჭერ აქციაზე დედაბუდიანად მიმავალი ქალი კასპის მუნიციპალიტეტის მეოთხე საჯარო ბაღის დირექტორია. საჯარო მოხელეს ჟურნალისტური ექსპერიმენტის ფარგლებში ქართული ოცნების რეგიონის კოორდინატორად გავეცანით და ქალბატონ დალი კოტეტიშვილს ვკითხეთ, თუ რამდენი თანამშრომელი მოყავდა ხელისუფლების მიერ ორგანიზებულ კონტრაქციაზე. დაახლოებით რამდენი ადამიანი ახლა ვერ მე 400-ია ჩვენს 26 ადამიანი მოდის შემგან ახლა ისინი არიან აგიტატორები და დაორმაგებული შეარმიდოდა მე შვილო ჯერ მხოლოდ 26-ია. თუმცა საუბარშივე საჯარო მოხელემ თავის გამოჩენა გადაწყვიტა და თქვა, რომ თუ ოცნების ოფისიდან მორიგ დავალებას მიიღებს, უფრო მეტი ადამიანის მობილიზება მისთვის პრობლემა არ იქნება. 26 არის სრულისია, იმ ერთი მარშრუტკით შემგან ამბაღიდან მოვიდა. ქალბატონ, თუ კი საჭირო იქნება, კიდევაც შევეცდები რამდენი. დიდი მადლობა. კიდევ ერთი საჯარო მოხელე, კასპის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი საჯარო სკოლის მასწავლებელია. ყოველთვის კარგად ცნობილი ოლეგ იაძის, მართველი პარტიის გუმხურვალე მხარდამჭერის და ნონა იაძეა. კასპის რაიონი არის ტატამი, ოლეგ არის ჩვენი წრთველი და ვიწყეთ ვარჯიში. კასპის საჯარო სკოლაში საგანგებო თათბირი მას შემდეგ ჩატარდა, რაც ხელისუფლებამ 29 აპრილს ამ მრჩეველთა თხოვნით კონტრაქცია დაანონსა. შესაბამისად კასპში უკვე იციან, თუ რამდენი ადამიანი შეუკვეთა ოცნებამ რუსული კანონის მხარდასაჭერად. მასშტაბლებლები მოდიან ხო, თუ როგორი განწყობა? ანუ მოდიან მასშტაბლებლები, არინებიულოთ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მოყვავს რამოდენიმე. მე პირადად რამოდენიმე მასშტაბლებს დავავალე და არანაირი უყარი არ უცხავს და წამოვალ. პირადად მე მოვდივარ, მიუხედავად რომ ორი ოპერაცია მას წესზე გაკეთებია. სკოლებისა და ბაღების დირექტორები ადასტურებენ, რომ პარტიის დავალებით თანამშრომლებს კონტრაქციაზე წასაყვანად აგროვებენ. ოლიგარქის პარტია ორშაბათს აქციას გამჭირვალობის მოთხოვნით და საკუთარი ხალხის წინააღმდეგ მართავს. ივანიშვილის გუნდის ლიდერები, როგორც ჩანს, ფსონს მხოლოდ საჯარო მოხელეებზე ვერდებენ და კონტრაქციაზე ახალგაზრდებს მასტერის სიმღერის მოსასმენად ეპატიჟებიან. ქართული ოცნების ოფისიდან დირექტივები ქუთაისელმა საჯარო მოხელეებმაც მიიღეს.
სტუდენტური ჩათები და სტუდენტური ჯგუფები თავიდან გაივსო გუშინ ინფორმაციით, რომ ძირითადად ეპატეჟებოდნენ ხალხს მერიაში, ზოგს იწოდნენ მასტერის კონცერტზე, დილით გასულებია, ტრანსპორტის გამოყოფილია, რამდენიც ვიცი. ბაგაბაგის აღზრდელ პედაგოგებს, საჯარო სკოლის მასწავლებლებს და ასევე გაგწერთი სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებსაც პრაქტიკულად ადამიანებს იძულებულს ხდიან, რომ წავიდნენ 29-ში აქციაზე. ხელისუფლების შიდა ჩატებიდან უკვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ აქციაზე წამსვლელ საჯარო მოხელეებს ოცნება საკვებითა და უფასო წყლით გაუმასპინძლდება. პრინციპში კარტოფილისა და ხახვის დარიგების შემქმნელებისგან ეს არავის უკურს, რადგან იძულები ჩამოყვანილი საჯარო მოხელეები ქვეყნის მთავარ გამზირზე არაერთხელ გვინახავს, რასაც ჩვენი სატელევიზიო არქივიც ბლომად ინახავს. ჯოლიდან ვარ გენაცალე. იბატონო, დაი რა ხდება დღეს აქციაზე, არიცით? არაფერი არ ვიცი, просто ჩამოვედით, მაინტერესებს სიტუაცია რა ხდება. 29 აპრილს ოცნება ყველას პარლამენტთან იხმობს. ყველას ვისი კონტროლიც, შანტაჟიც და მოსყიდვაც შეუძლია. ოცნებამ უკვე დაანონსა, რომ შეკრება პარლამენტთან 6 საათიდან დაიწყება. ახლა ყველა ოლიგარქის გამოჩენას ელოდება. მანამდე კი მიკროავტობუსები, უფასო საკვები და წყალი საჯარო მოხელეებისთვის უკვე მზადყოფნაშია. რა არჩევანს გააკეთებენ ქართული კომერციული ბანკები? ბიძინა ივანიშვილის დავალებით მიღებული კანონი ოფშორების შესახებ ბანკებს ურთულეს მდგომარეობაში აყენებს. მთავარი პრობლემა ეგრეთ წოდებული შავი ფულის ტრანზაქციებთან იქნება დაკავშირებული, თუ ბანკები უარს იტყვიან მსგავს ოპერაციებზე ღია კონფლიქტში შევლენ ოლიგარქთან და როგორი მოქმედებს ამ შემთხვევაში ხელისუფლება, ძნელი გამოსაცნობი არ არის. ეკონომისტებს ჯერ კიდევ კარგად ახსოვთ სანქცირებული ფარცხალაძის ქონების გადარჩენის სპეცოპერაცია, რომელიც ეროვნულმა ბანკმა განახორციელა. რას საფრთხის წინაშე დავდგებით ყველა მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილი ოფშორებიდან სრულ კაპიტალს ჩვენს ქვეყანაში გადმოიტანს და სანქციების ქვეშ მოექცევა? ჯერჯერობით საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკები, რომლებიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ემსახურებიან, რისკებზე არ საუბრობენ, თუმცა საფრთხეებს ეკონომისტები ხედავენ. საფრთხე კი იმ შემთხვევაში დადგება, თუ კომერციული ბანკები გადაწყვეტენ და ემორჩილონ ეროვნული ბანკის ბრძანებას და დათანხმდნენ სანქცირებული თანხის გადარიცხვას. ბრძანება მართლაც სამართლებრივი ბრძანება და ქსერვიზულ რისკებს ქმნის ჩვენ ქვეყნისთვის. დავანებოთ თავი იმას, რომ ქვეყანა მთლიანად როგორც სანვესო მიზნდობის თვალსაზრისით კატასტროფულად გამოიყურება ესეთ სცენარში. ყოველდღიური ტრანზაქციების დონეზეც იქნება სირთულები ყველა საქართველოს მოქალაქისთვის. ბანკები არჩევანის წინაშე დგებიან, ან უნდა დაემორჩილონ საერთაშორისო პარტნიორების მოთხოვნას, ან ნათია თურნავას. ბრძანება, რომელიც ყოფილი გენპროკურორის ანგარიშების დასაცავად ეროვნულმა ბანკმა სპეციალურად მიიღო და გულისხმობს, რომ საქართველოს მოქალაქისთვის შეზღუდვების დაწესება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე არ შეიძლება, ეს კი პირდაპირ პრობლემას ქმნის საერთაშორისო პარტნიორებთან. მართლაც ვიღაცა, ასე ვთქვათ, მაღალ ჩინოსანს ივანიშვილი იქნებოდა, ვიღაცას და წესდებოდა სანქციები და მეორე ეროვნული ბანკი ეცდება, რომ ეს სანქციები არ იყოს აღსრულებული და მეორე ზეგავლენას მოახდენს კომერციულ ბანკებს და მეორე კომერციული ბანკები ამ ზეგავლენის ქვეშ დაიფუშებიან, რომ იტყვიან. ეს კატასტროფული სცენარია და ვიღებთ რაღაცა ირანის მსგავს ან რუსეთის მსგავს. ეკონომისტები ამბობენ, რომ ეროვნული ბანკის მიერ ფარცხალძის სანქციების შემდეგ მიღებული გადაწყვეტილება ბანკებს რთულ მდგომარეობაში ჩააყენებს, ვინაიდან თუ სანქციებს არ დაემორჩილებიან, საერთაშორისო და ადგილობრივ დონეზე სერიოზული რეპუტაციული ზიანი მიადგებათ, რაც საბოლოოდ ბანკებთან ერთად მოქალაქეებსაც დააზარალებს. დროში გაიწელება და შეფერხდება ყველა გადარიცხვა, გართულდება უცხოური საიტებიდან გამოწერაც კი, რითაც ათასობით მოქალაქე სარგებლობს, შეფერხდება ემიგრანტების მიერ თანხის გადმორიცხვაც. ადამიანებს თუნდაც ახქმა რომ გაუშვეთ იმის, რომ რომელიმე ქართული ბანკი შეიძლება დასანქციროს, სადაც მას ან დეპოზიტი აქვს ან ანგარიში, შეიძლება დაიწყონ მასობრივად ფულის გამოტანა, რაც არის ძალიან სარისკო. შესაბამისად, ამ რისკის წინაშე ჩვენ გვაყენებს დღეს სამწუხაროდ ხელისუფლება და ეს რისკი ყველა ჩვენგანზე აისახება. ეს შეეხება საქართველოს თითქმის ყველა მოქალაქეს, ყველა ბიზნესს, რადგან არ არის ფაქტობრივად ბიზნესი ან მოქალაქე, რომელსაც არ აქვს ან საბანკო ანგარიში, ბევრ მათგანს აქვს დანაზოგი და ამას თუ საფრთხე შეექმნება, ჩვენ ძალიან მწარე გამოცდილება გვაქვს, ხო, 90-იანი წლების.
საბანკო სექტორს არჩევანის გაკეთება მოუწევს, თუკი ბანკები დარჩებიან საერთაშორისო სანქციების რეჟიმში, რაზეც ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ აქვთ განაცხადი გაკეთებული, მაშინ გამოდის, რომ უნდა დაარღვიონ ეროვნული ბანკის ბრძანება. ეს კი მათ დაჯერიმებას გამოიწვევს. თუმცა თუკი ქართული ბანკები სანქციებს არ დაემორჩილებიან, შესაძლებელია უკვე ეგრეთ წოდებული მეორადი სანქციები გამოჩნდეს, რითაც ყველა მოქალაქეს შესაძლებელია შექმნას პრობლემა საერთაშორისო გადარიცხვებზე, გზავნილებზე და ამ შემთხვევაში მოგებული მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და სხვა ოლიგარქები დარჩებიან, რომლებიც აქ საკუთარ მილიონებს ყოველგვარი დანახარჯის გარეშე განათავსებენ. ამ ბანკებს იმდენად დიდი რეპუტაციული ზიანი მიადგებათ, რომ მათ უბრალოდ ვეღარ შეძლებენ ოპერირებას. და რაც თავის მხრივ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცუდად აისახება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე, იმიტომ რომ დღეს რო დააკვირდეთ, ანუ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაიმე შეხება არ აქვს ფინანსურ ინსტიტუტებთან და არ არსებობს ადამიანი, რომელიც, რა ვიცი, დღეში რამდენიმე გადარიცხვას აკეთებდეს, ხო, მათ შორის უცხოეთიდან ძალიან დიდი თანხები ირიცხება და ყველა ამ ადამიანს შექმნება საფრთხე იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ეროვნულ ბანკმა მოისურვა და კიდევ უფრო ზედმეტად დააწვა კომერციულ ბანკებს. ეროვნული ბანკი დღეს ამტკიცებს, რომ ქვეყანას ფინანსური საფრთხე არ ემუქრება. თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ აუცილებელია თავად ბანკებიც ფიქრობდნენ, როგორ იმოქმედებენ იმ შემთხვევაში, თუ სანქციების საკითხი დადგება. ამბობენ, რომ როგორც სტრატეგიულად, ისე ფინანსური კუთხით, კომერციულ ბანკებს გეგმა უნდა ჰქონდეთ შემუშავებული, რადგან ფინანსური სისტემა რეპუტაციას ედგას. და თუ კი ამ რეპუტაციას საფრთხე შეექმნება, ბანკები მოსახლეობისგან დობას დაკარგავენ და მაშინ ქვეყანაში სრული ეკონომიკური ქაოსი შეექმნება. სასტიკი დაპირისპირება მეგობრებს შორის, რას მოყვა კონფლიქტი, რომელიც ახალგაზრდა მამაკაცის მკვლელობით დასრულდა.